680 დევნილ ოჯახს საკუთრებაში საცხოვრებელი ბინები და სხვადასხვა ქალაქსა და მუნიციპალიტეტში მიწის ნაკვეთები გადაეცემათ. ჯანდაცვის სამინისტრო დევნილთა განსახლების მასშტაბურ პროექტზე მუშაობს მომდევნო 3-4 წლის განმავლობაში ახალი საცხოვრებლით 13000-მდე დევნილ ოჯახს უზრუნველყოფენ. Rulet moulodnilat chantvis guakhares damtkitselvis shesakhve. 28 tsliani lodinis shemdeg datogo chava meugleshtan da shvilebtan ertad ukve dakanonebul binashi tskhovrebs. Es ojakhi ertertia im 680 devnili ojakhidan, romlebsats mtavrobis gadatsqvetilebit satskhovrebeli binebi da mitsis nakvetebis sakutrebashi gadaetsemat. Galidan devnili ojakhis tsevrebi amboben rom problemis mogvarebas tslebis ganmavlobashi tsdilobdnen. Gushindeli dghe ki matvis ძალიან მნიშვნელოვანი და ემოციური იყო. ყოველთვის იყო მცდელობა. Ნებისმიერი ხელისუფლების დროს, მაგრამ არასდროს არ ყოფილა დაკმაყოფილების მაგვარი კი არა საერთოდ, ნუ პასუხიც კი არისო არასდროს. გუში მიყო ჩემი და დათოს 31 წელი ერთად შეუხლების და აი ეს დაკანონება ყველაფერი რაღაცა საჩუქარი იყო ჩვენთვის. Binebi საკუთრებაში გადაეცემათ დებ გოჩავებსაც, ამბობენ რომ ფართის დაკანონებას წლების წინ ჯერ კიდევ მათი ბებია ცდილობდა, თუმცა ამ დრომდე ყველა მცდელობა უშედეგო, მომავალი კი გაურკვეველი იყო. Ყველანაირად საბუთებშიც და ყველანაირად რო შენიას, საერთოდ სხვა ემოცია და იმაზე საფიქრალი რო არ მაქვს, ჩემი შვილი რო გაიზრდება, რომ იგივე უნდა გამოიაროს. Თითქმის ნახევარზე მეტი, რაც აქ ვცხოვრობთ, იმას ვცდილობთ, რომ აი ეს პრობლემა მოვაგვაროთ, იმიტომ რომ ძალიან ისეთია, ხვალინდელი დღე რო გაურკვეველი არის, ძალიან რთული არის ცხოვრება. გულიდან რომ რაღაც ძალიან დიდი დარდი მოგშორდება, ეგრე ვართ და ნუ ბედნიერები. გადაწყვეტილების შესახებ პრემიერ-მინისტრმა მთავრობის სხდომაზე ისაუბრა. 16 სხვადასხვა ქალაქსა და მუნიციპალიტეტში ოკუპირებული აფხაზეთიდან და ცხინვალის რეგიონიდან დევნილ 680 ოჯახს ბინები და მიწის ნაკვეთების საკუთრებაში გადაეცემათ. 680 დევნილ ოჯახს საკუთრებაში გადავცემთ საცხოვრებელ ბინებს, ასევე მიწის ნაკვეთებს. სხვადასხვა ქალაქსა და მუნიციპალიტეტში, მათ შორის რუსთავში, ქუთაისში, ბათუმში, თბილისში, გორში, გარდაბანი, წყალდუბო, ზუგდიდი, ქარელი, მცხეთა, ხონი, ბაღდათი, აბაშა, ხობი, ხაშური, ფოთი, ზესტაფონი. ჯანდაცვის სამინისტრო ახლა დევნილთა განსახლების მასშტაბურ პროექტზე მუშაობს. მომდევნო 3-4 წლის განმავლობაში ახალი საცხოვრებლით 13000-მდე დევნილ ოჯახს უზრუნველყოფენ. აქედან 7000-მდე ოჯახს ბინები ახალ აშენებულ კორპუსებში გადაეცემათ. 6000-მდე ოჯახი კი სოფლად სახლის პროგრამის ფარგლებში განსახლდება. ორივე პროგრამის ბიუჯეტი 900 მილიონ ლარს შეადგენს. მშენებლობის დასაწყებად უახლოეს დღეებში ტენდერი გამოცხადდება. Ეს ბინები გადაეცემა იმ მოწყვლად ჯგუფებს, რომლებიც განსაკუთრებით საჭიროებენ განსახლებას. Რაც შეეხება სოფლად სახლის პროგრამას, ოჯახებს შეუძლიათ თავად მოიძიონ სოფლად სახლი, მომართონ სააგენტოს და სააგენტო დაუფინანსებს მათ. იძულებით გადაადგილებული ოჯახებისთვის უსაფრთხო საცხოვრებელი პირობების შექმნა სახელმწიფოს პრიორიტეტად რჩება. 2012 წლიდან დღემდე სხვადასხვა პროგრამის ფარგლებში ახალი საცხოვრებელი 27000-ზე მეტ დევნილ ოჯახს გადაეცა.